Ცუბრიობის ისტორიის განვითარების განმავლობაში ჩვენ ადამიანებს ყოველთვის გვაოცებდა და ამავდროულად გვაფიქრებდა. Სად გადის ჩვენი მოაზროვნე არსების შესაძლებლობების ზღვარი, გონიერება, აზრი, ფიქრისა და განსჯის მოთხოვნილება. Ეს ის უნარებია, რაც ადამიანს ყოველთვის აფიქრებინებს, რომ ის არის უფრო მეტი, ვიდრე უბრალოდ ბიოლოგიურად ყველაზე მაღალ განვითარებული არსება, რომლის მთავარი იარაღი არის ტვინი. Twini martavs chvens shegrznebebs, mozraobas, emotsiebs, inakhavs mogonebebs, tsarmoshobs zurvilebs. Chven mier miigebuli nebismieri gadatsqvetileba twinshi formirdeba. Twini tsqvets raksurs. Საუკუნეებია მეცნიერება ცდილობს გამოიკვლიოს ადამიანის ტვინის შესაძლებლობები. დასკვნა, რომ ტვინის უმცირესი ნაწილაკიც კი ძალიან დიდი რაოდენობით ინფორმაციას შეიცავს უდავოა. Იმისთვის, რომ ადამიანმა შეძლოს ამ შესაძლებლობების გამოყენება, საკმარისია ტვინის სწორი მიმართულებით განვითარება. ტვინი ჩვენ მიერ გამომუშავებული ენერგიის ყველაზე დიდ რაოდენობას მოიხმარს. Ის აკონტროლებს ათასობით სისტემას, რომელიც წყვეტს ჩვენს არსებობას. Ტვინის მოცულობას და წონას განაპირობებს ნეირონების რაოდენობა. Რაც მეტია ნეირონების რაოდენობა, მით ანალიტიკური პროცესები რთულდება. Ესე იგი, ტვინს საშუალება აქვს მოახდინოს გაცილებით რთული პროცესების ანალიზი, ვიდრე შეეძლო მანამდე, სადაც ნეირონების, როცა ნეირონების რაოდენობა გაცილებით ნაკლები იყო. ჩვენი ტვინი მუშაობს ყველაზე მძლავრ კომპიუტერზე უფრო სწრაფად. იგი ამუშავებს 100 ტრილიონ ინფორმაციას წამში. ტვინი შედგება 100 მილიარდი ნეირონისგან. Ანუ დაახლოებით რა რაოდენობის ვარსკვლავიცაა ჩვენს გალაქტიკაში. Ჩვენს ტვინში წამში 5 ტრილიონი ქიმიური პროცესი მიმდინარეობს. გაღვიძებისას ტვინი აგროვებს 10-დან 23 ვატამდე ენერგიას, რაც საკმარისია ნათურის ასამთებად. ყოველი ადამიანის ტვინი ყოველ დღე 70,000-მდე აზრს ფილტრავს. Ბევრი მეცნიერი თვლის, რომ ადამიანის უნიკალური შესაძლებლობების უნარი თავის ტვინის ერთ-ერთ შემადგენელ ნაწილში, ეპიფიზში იმალება. ეს არის ტვინის თხილის ოდენა ნაწილი, რომლის ჩამოყალიბება დაბადებიდან იწყება და მხოლოდ 6 წლამდე გრძელდება. Ამ პერიოდში ის სხვადასხვა ნივთიერებებით ივსება, რაც ხელს უშლის მის შემდგომ განვითარებას. ეპიფიზი ასაკის მატებასთან ერთად დეგრადირდება. 4000 წელიწადია, რაც ადამიანმა იცის ეპიფიზის არსებობის შესახებ. მაგრამ დღემდე აი ვერაფრით ვერ არის შესწავლილი ისე, როგორც უნდა იყოს მით უმეტეს თანამედროვე მეცნიერების დონეზე. მეცნიერება სწორედ ტვინის განვითარებას უკავშირებს ადამიანის ზებუნებრივ შესაძლებლობებს. ექსტრასენსებისა და ტელეპატების ძალა მკვლევართა აზრით სხვა არაფერია, თუ არა კარგად განვითარებული ტვინი. ხომ გითხარი, გაფრინდებიან მეთქი შეგამსტუკიან. ადამიანი ვერ იყენებს ტვინის სრულ პოტენციალს. Ერთადერთი საშუალება მაქსიმალურად შესაძლო მოცულობის ტვინის გამოყენებისა, ეს არის ინფორმაციული დატვირთვა. უნდა მივაწოდოთ ტვინს მაქსიმალური რაოდენობის ინფორმაცია, ამ ინფორმაციის ანალიზი, მაშინ შევძლებთ ჩვენ იმ მაქსიმუმის გამოყენებას, რაც პოტენციაში გვაქვს. დღემდე მეცნიერები არაერთი გენიოსის ტვინს იკვლევენ.
Vizualurat aranairi sqvaoba cheulebrivi adamianisa da geniusis tvineb shoris ar dafiksirebula. Einsteini iqo pirveli, vin siptilis shemdeg sakutari tvinis sakvleva chabareba isurva. Tumtsa metsniereps kvlebis shemdeg aranairi grandiozuli dasknebi ar gaugetebiat. Sakartveloshi tsarsebobs laboratoria sadats inakheba Zakaria Paliashvilis, Galaktion Tapidzis, Niko Nikoladzis, Filipe Maharadzis, Sergo Orjunikidzisa da randomime sva kartveli moghadzis tvini. Tvinebis shenakhvis idea მეკუთვნება მეცნიერებაში ეგრეთ წოდებულ მატერიალისტურ მიმართულებას. Машин საუგუნის წინ ითვლებოდა რომ თავის ტვინი ის გაშიფრვა ანუ გენიალობის საფუძველი შეიძლება იყოს მის აგებულებაში. Და ითვლებოდა რომ ვიღაცა სხვანაირი უჯრედები აქვს, ვიღაცა უფრო სხვანაირი უჯრედები აქვს. Машин ხვდებოდნენ რომ ამ უჯრედულ დონეზე ამ ტვინებს ვერ შეისწავლიდნენ, ანუ სხვაობა არ იყო. Genialuri adamianis tavis tvinsa da agebulebashi, ujedul agebulebashi. Genialuri adamianis tavis tvinsa da cheulebrivi adamianis tavis tvin shoris. Amiton gadaqvipes rom sheenakhas es tavis tvinebi im droistvis, rotsa sheazlebeli gaxteboda tekhnologiuri progressis saputzvelze, raime sqobobis dajera genialebis tavis tvinsa da cheulebrivi adamianis tavis tvin shoris. Adamianis twinshi tsarmosakhvis unarisa da sizmrebze chatarebuli eksperimentebit dadasturda, rom twins sheudzlia tsarmoidginos mkholod is, rats realurat shesadzlebelia adamianistvis. Amitom rtulia visaubrot momavalze. Evolutsias tavis tavad zghvarit, ro tsarmoidginot aseti zghvari sheudzlebelia arsebobdes. Ganvitarebat tu aris ბიძგი ამ განვითარებისთვის ეს განვითარება შეიძლება იყოს პერიოდული, მაგრამ საერთოდ უსასრულო. თანამედროვე ადამიანის მიღწევები ოდესღაც ჩვენი წინამორბედებისთვის წარმოუდგენელი იყო, თუმცა სამყარო დღესაც აგრძელებს განვითარებას. და ადამიანი, რომლის მთავარი იარაღიც ტვინია, არავინ იცის რა შესაძლებლობებს გამოავლენს მომავალში.